აჭარაში 22 დღეა კორონავირუსის ახალი შემთხვევა არ გამოვლენილა. დაავადებათა კონტროლის აჭარის სამმართველოსა და ბათუმის ინფექციური საავადმყოფოს ლაბორატორიებში ჩატარებული 263 ლაბორატორიული კვლევის შედეგი უარყოფითია. ცხელების კლინიკებში მოთავსებულია 20 პირი, რომელთა კვლევის პასუხები დღის ბოლოს გახდება ცნობილი. ჯამში აჭარაში COVID-19 PCR ტესტი 10,367 პირს ჩაუტარდა, კლინიკა მედელფაში კი კვლავ 2 ინფიცირებული პაციენტი რჩება.